სახელითა მამისათა და ძისათა და სულისაწმინდისათა. სულმუდამ ვაწყდებით ჩვენ პრობლემას, როდესაც ადამიანს არ აქვს თვითშეფასების უნარი, რომ ზუსტად განსაზღვროს როგორ ცხოვრობს ის სულიერი ცხოვრებით, რელიგიური ცხოვრებით. არის თუ არა ეს ქრისტიანობა. რა თქმა უნდა, პირველი ნაბიჯი და საიდუმლოებრივი ნაბიჯი, სასწაულებრივი ეს არის, როცა ადამიანი ირწმუნებს, რომ იესო ქრისტე ღმერთია. თუმცა ამის დეკლარირება ხმამაღლა, რომ მე მწამს, ჯერ კიდევ არ ნიშნავს. დღეს 60 ქულოშიც აღმოვიკითხეთ სიმონ მოგვის შესახებ, რომელიც უყურებდა მოციქულებს, უსმენდა და ირწმუნა. ირწმუნა და მოინათლა. მაგრამ შემდეგ, მეტნაკლებად ვიცით, ახლა ეგ ისტორია, როგორ მოწყდა ეს ეკლესიას და როგორი მკაცრი სიტყვები მიიღო მან პეტრე მოციქულისაგან. და მისი ცხოვრებაც არსებობს და საინტერესოა ეს. უბრალოდ იმის თქვა მინდა, რომ ირწმუნა, მოინათლა, მაგრამ ის ქრისტიანი არ ყოფილა. ანუ არა მარტო იუდას მაგალითი გვაქვს წმინდა წერილში. ასევე სახარებაში, მათეს სახარებაში გახსოვთ, რომ მრავალი შეურგულდა, ანუ ვერ მიიღო აღდგომა, კვდრეთით აღდგომა. ანუ იმის თქვა მინდა მე, რომ ის რომ ჩვენ ვაღიარეთ სიტყვიერად, რომ ჩვენ ქრისტიანები ვართ და ეკლესიურად ცხოვრობთ, ეს ჯერ კიდევ არაფერს ნიშნავს. ეს პრობლემა მუდამ იქნება, მაგრამ ჩვენ უნდა ვეცადოთ, რომ ჩვენ ამისგან თავი დავიცვა და დავიფაროთ. რა თქმა უნდა, ამისათვის საჭიროა სწორასულიერი ცხოვრებაც და ამასთან ერთად და ამას წინ უსწრებს კიდევაც გაგება იმისა, თუ უფალს რა სურს ჩვენგან და რა არის ქრისტიანობა. და დღევანდელი საკითხავით მინდა წერილისა ამ ხრივ ძალიან საინტერესოა და შეგვიძლია ვთქვათ დავიხმაროთ და კიდევ ერთხელ ჩავიხედოთ საკუთარ თავში, როგორ გვესმის და რანერად გვესმის ჩვენ ქრისტიანობა. ეს არის იოანეს სახარების მეექვსე თავი, ასე აქ არის ის ეპიზოდი და ის დიალოგი უფალსა და დანარჩენ ფარისეულებს შორის, როდესაც უფალი სასწაულებრივად განაძღობს, გახსოვთ ხო, 5000 ადამიანი, მხოლოდ მამაკაცები, ქალებიც იყვნენ, ბავშვებიც იყვნენ, მხოლოდ 5 პურითა და 2 თევზით. ეს სასწაულია, რა თქმა უნდა, და ადამიანებმა დაინახეს, რომ ისინი ესე მოამრავი ადამიანი დაპურდა, დანაყრდა, დარჩა კიდევაც საჭმელი და ბუნებრივია, რომ ისინი უფალს მისდევენ და მე სხვა მახარებლებთან ვიცით, რომ მისი მეფედ დადგენებაც სურთ, იმიტომ რომ რაკაია ესეთი მეფე, რომელიც ესე ბუქთად გვაჭმევს. ნაცნობია ჩვენთვისაც ალბათ ეს ამგვარი განწყობა, რა კარგია, როდესაც ისეთი ხელისუფლება მოდის, რომელიც მუქთად ვიქნებით ჩვენ, მაგრამ თან კარგად გვაჭმევს და გვასმევს. მუდამ აქვს ადამიანს ეს განწყობა, ეს მარტო იმ დროინდელი იუდეველების პრობლემა არ იყო, ეს არის ყველა თითოეული ჩვენგანის პრობლემა, მათ შორის ქართველებისაც. და აი უფალი, როდესაც აი ამის მერე, როცა მათ ასეთი და ამგვარი სურვილები აქვთ, და ეუბნება, რომ თქვენ იმიტომ კი არ მეძებთ მე, რომ ღვთისაგან ნიშანი გქონდათ, არამედ გაძეხით, ანუ მიწიერი თვითკმაყოფილება განიცადეთ, მიწიერი კმაყოფილება უფრო სწორედ. აი მე ეუბნება, რომ იქმოდეთ ნუ საზრდელსა, წარსაწმენდელსა, ანუ წარსაწმენდელი საზრდელი ნიშნავს ანუ ამ ქვეყნიური ცხოვრება, რომელიც ხწნადია, რომელიც ნადგურდება, ბუნებრივია ყოველგვარი მიწიერი. ანუ წარსაწმენდელი არა დამღუპელი, არამედ თვითონ რომ ამ ქვეყნიო ამაუროა და დროებითი რომ არის, ანუ არამედ საზრდელსა, რომელიც გიეს ცხოვრებად საუკუნოდ. ანუ ისეთი საზრდელი, ისეთი საკვები უნდა ეძებოთ, რომელიც მარადილ ცხოვრებაში შეგიყვათა მარადიული სიცოცხლისათვის, რომელიც არის განსაზღვრული. Ანუ ის ასაც მარადიული ღირებულება აქვს. Ჩვენ სიცოცხლეს ვუწოდებთ ხშირად იმას, რაც არის, მაგრამ ეს ხომ ვიცით დროებითია და ჩვენ არ უნდა დაგვავიწყდეთ, რომ არის სიცოცხლე ნამდვილი, რომელიც დაუსრულებელია, ამას ნიშნავს ჩვენი რწმენა, თუ ეს არ გვჯერა ქრისტიანები არა ვართ და შემდეგ ამბობს, რომ აი ეს სიცოცხლე ანუ ცხოვრება საუკუნო, ძემან კაცისამან მოგცეს თქვენ. თავის თავს ადამიანის ძეს უწოდებს, თუმცა ეს სიტყვა ადამიანის ძე ისტორიულად, ტრადიციულად ნიშნავდა მხსნელს, ქრისტეს ნიშნავდა მესიას, ანუ ქრისტეს ნიშნავდა ებრაელებისათვის ეს ტერმინი მათ ძალიან კარგად იცოდნენ, რასაც ნიშნავდა. ანუ მე მოგცემთ. და შემდეგ, რომ ეს არ არის უბრალოდ ამ ქვეყნიური მხსნელი, როგორც ებრაელებს ეგონათ, ამიტომ ხაზს აქცენტს აკეთებს მარადლულ სიცოცხლეზე და მე თავის თავზე ამბობს, რომ ამას, ანუ თავის თავზე, მამამან დაბეჭდა ღმერთთან, ანუ ღმერთმა დაბეჭდა, ანუ ღვთაებრივი ბეჭედი აზის, ანუ ღმერთია, ოღონ ამას ეუბნება ესე არაპირდაპირ ილიბათ, რომ მათში ღვთის განგებულება, მასში ებრაელებმა განჭრიტონ, იუდეველებმა განჭრიტონ ის რაც სინამდვილეში არის, რომელიც ლოგიკურად არ აიხსნება და რომ უთხრას ვერ დაიჯერებენ. და მე ეუბნებიან ძალიან საინტერესო კითხვაა ეს. რქვეს მას, რა ვყოთ, რათა ვიქმოდეთ საქმესა ღვთისასა. ანუ როგორ მოვიქცეთ, რომ ღვთის საქმე აღვასრულოთ. ეხლა ეს კითხვა ჩვენ შეიძლება ესე კი ფორმულირებული არ წარმოგვითქვავს, მაგრამ ხშირად გვაქვს ხოლმე შინაგანად, აი ღვთის სათნო საქმე რა არის, რა უნდა გავაკეთო, რა არის ღვთის სათნო საქმე. ბუნებრივია ხა, თუ ადამიანს ეს კითხვა არასოდეს არ ებადება და ღვთისაცმის მოსაწონად როგორ იცხოვროს, ეს კითხვა მას არ აქვს, ესე იგი ის სიღრმისეულად არ უღმავდება სულიერ ცხოვრებას. ხო, ჩვენ გითხარით კიდევაც, რომ დილას რო გამოდიხარ სახლიდან, აუცილებლად უნდა უფლის წინაშე წარსდგე და თხოვო უფალსო, რაც შენინება უფალო, იმას შემეწია და გამაკეთებინა და რაც შენინება არ არის. ხო, მე რომც მოვინდომო, ნუ გამაკეთებინებ. ჩვენ არ გვინდა რომ ის ვაკეთოთ, რაც ღვთისნება არ არის, ეს დამღუპელი და დამანგრეველია ჩვენთვის. ჩვენ ეს ხო უნდა ვიცოდეთ. ხო და აი ეკითხებიან, ნუ რა არის ღვთის საქმე? როგორ ვიცხოვროთ, რა ივყოთ, ანუ როგორ ვიცხოვროთ, რომ ღვთის საქმეს ვასრულებდეთ. კარგი კითხვაა ძალიან. მაგრამ აი პასუხი არის ძალიან საინტერესო. ეს პასუხი თქვენ იცით, მაგრამ კიდევ ერთხელ მიუგო იესო და რქვა მას, ესი არის საქმე ღვთისა, რათა გწმენეს, რომელი მან მოავლინა. და საინტერესო პასუხია, აი რა არის საქმე ღვთისა? ღვთის საქმე რა არის? გწმენეს იესო ქრისტეს, რომელიც მან მოავლინა, ანუ ქრისტეს. ქრისტესადმი რწმენა არის ღვთის საქმე. ბუნებრივია, რა თქმა უნდა, ეს სიტყვა ძალიან ტევადია. არა იმ რწმენაზეა საუბარი, ასე ვიმან მოგზორო საუბრობდით. ვიმან მოგვისწმენა, რწმენა არ არის სინამდვილეში, ხო? ანუ წმენა, ნამდვილი წმენა, რომელიც გულისხმობს ნდობას უფლისადმი, რომელიც გულისხმობს მის ერთგულებას, ანუ მცნებების აღსრულებას, რომელიც გულისხმობს მის სიტყვის გამოძიებას, რომ ის ჩვენში რეალიზდეს და გაცოცხლდეს, რომელიც გულისხმობს მისდამი მიბაძვას, მიმსგავსებას, რომელიც გულისხმობს მასთან კომუნიკაციის მცდელობას, რომელიც გულისხმობს მის მიერ დაწესებულ საიდუმლოებებში მონაწილეობას, რომელიც გულისხმობს მის სიყვარულს. საბოლოო ჯამში ეს ყველაფერი მიდის ერთ წერტილამდე, ქრისტე უნდა გვიყვარდეს. აქამდე მით, თუ ქრისტეს სიყვარულისაკენ არ მივდივართ, მაშინ ყველაფერი ეს ამაოა, რაც ჩამოვთვალე. მიმართულება იქით უნდა იყოს. აი ეს არის რწმენა. რწმენა ეს არის. ესე იგი, ეს არის საღვთო საქმე. ეს არის და ყველაფერი დანარჩენი. მათ შორის ამ ქვეყნიური სიკეთეები, სათნოებები, ქველმოქმედებები, ჩვენი რელიგიური ცხოვრება, ღვაწლი, ასკეზა, ყველაფერი არის აქედან გამომდინარე და თანმდევი. მთავარი აი ეს არის, გწმენეს, ანუ გწამდეს იესო ქრისტე, ყველაფერი იმით, რასაც რწმენა გულისხმობს. ხო, ნუ აი მე არის ამას ხო ეუბნება, ძალიან დიდი დიდ სიმაღლეზე აყავს უფალს ამ დროს იუდეველები, მაგრამ ისინი ისევ დაბლა ჩამოდიან და ეუბნებიან, რასა სწავლს იქ, რათა ვიხილოთ და გვწმენეს შენი, რასა იქ. სხვათა შორის ეს მას მერე, რაც უფალმა ბევრი რამე აჩვენა, ხო, რამდენი რამეს, ხო, მიუხედავად იმისა, რომ მალავს ძალიან ბევრი რამეს აჩვენებს და მათ შორის აი სულ ცოტა ხნის წინ რის გამოც ეს საუბარი არის დაწყებული 5 პური და 2 თევზი თუ ამრავე ადამიანი განაცხო და მაინც სასწაული აინტერესებთ. Ანუ ნიშანი ვერ კმაყოფილდებიან, ანუ შეჭამეს და დაავიწყდათ. ვიღაცა თქვა განიკურნა და მორჩა, იქ ვიღაცა გაცოცხლდა და გაცოცხლდა. ანუ ადამიანი მალე ივიწყებს იმ წყალობას, რასაც ღმერთი ანიჭებს. ესეც ხო ნაცნობია ჩვენთვის. ესეც ხო ნაცნობია ჩვენთვის. თუ როგორ ვივიწყებთ ჩვენ ღვთის წყალობას, როგორ არის ხოლმე, რომ ხანდახან აღთოვანდებით, რომ აი ღმერთი როგორ აშკარად იგზნობა ჩვენს ცხოვრებაში და გადის დრო და ვივიწყებთ. და მე ესო სულ მოკლეობაში ვარდებით. მე ახალი სასწაული გვინდა. აი მუდამ როგორც ნარკომანს სულ წამალი რო უნდა რა, ესე უნდა თითქოს ქრისტიანს სულ სასწაული და გვახსოვს უფლის სიტყვები. ნათესავი ბოროტიდან მემრუშე სასწაულს ეძებს, მაგრამ მას სასწაული არ მიეცემა. იმიტომ რომ ეს არ არის ქრისტიანობა. და აი აქ ამას ხედავთ ზუსტად რომ კიდევ რაღაცა უნდათ, კიდევ მუდამ გახსოვთ შვარცმული უფალი როთო ამბობს მწყურის და ვიღაცა რო გარბის რო ძმარში ჩასოლებული ღრუბელი მიადოს ბაგებზე და რო სხვები რო უშლიან არგინათ არ გააკეთოთ და ნახეთ რატო ეგება ილია წინასწარმეტყველი მოვიდეს და გადაარჩინოს და რატო აკეთებენ ამას ესე იგი არ აძლევენ დაიტანჯოს წყურვილი ეგება ილია მუშოლოს. რა ხდება? ილია რატო უნდა მოვიდეს? რატო აინტერესებთ? ილია ხო 20-სლოვანი ეტლით ამაღლდა. და ახლა 20-სლოვანი ეტლით დაბრუნდება ისინი ფიქრობენ და ესე იგი გასართობს ეძებენ. მათთვის ეს გასართობია, ფოკუსია ჩვეულებრივი. აი რა კარგია, რომ განვერთობით რა გადასარევია. აი ეს ინტერესი. ეს არაჯანსაღი ინტერესი რელიგიურ ცხოვრებაში. ესეც რა თქმა უნდა ჩვენთვის ძალიან ნიშნულოვანია. შემდეგ საუბარია ისინი საუბრებიან იმ ჩვენი მამები მანანას ჭამდენო უდაბნოშიო მოსემ რომ მისსაო და შემდეგ უფალეონება მოსემ კი არ მისსა არამედ ჩემმა ზეციურმა მამამ მოგცათ თქვენ პური და მერე უკვე საუბრება იმ თავარზე რომელიც ჩვენთვის ასევე ძალიან მნიშვნელოვანია. ეხლა რა არის ის ჭეშმარიტი პური? ჭეშმარიტი პური არის ღვთისაგან, რომელიც გარდა მოხდა ზეცით და მოსცა ცხოვრება სოფელსა. ნუ შემდგომში ეს არის, ესე იგი, საუბარია მერეს ვიზიარებაზე საუბრება. ეს უკვე გაგრძელება დღეს არ აღარ მოგვიკითხავს, მაგრამ აქ არის სწორედ ამაზე მინიშნება, რომ ის პური, რომელთაც ჩვენ ვიკვებებით, რომელიც ჩვენ განგვაცხობს, რომელიც მარადულ სიცოცხლეს მოგცემს, რომელიც უშუალოდ ღვთისაგან არის, ეს არის თავად იესო ქრისტე, ანუ ჩვენი მაცოცხლებელი. და ფაქტობრივად რა გამოდის, რომ იუდეველები გარეგან სიტყვენ რომ მათი რელიგიური ცნობები დაკმაყოფილდეს, უფალი მათ შინაგანზე ესაუბრება და უმთავრეზე ესაუბრება და ეს ურთიერთობა რელიგიურ საზოგადოებასა და ქრისტეს შორის აშკარად ვხედავთ, რომ როგორ არ ესმის ამ რელიგიურ საზოგადოებას ქრისტესი, როგორ ვერ ხვდება, რა არის მთავარი და შესაბამისად ეს გათხოვნა გრძელდება, ეს მაშინ არ დასრულებულა, ეს გრძელდება დღემდე გრძელდება, გულისხმობ დღევანდელ დღემდე 21 საუკუნემდე, მათ შორის საქართველოში გრძელდება. როგორ არის ხოლმე გაუგებრობა ხშირად საზოგადოებასა, მათ შორის იმ საზოგადოებას, რომელიც მართლმაინდებელ ერად იწოდება და ეკლესიას შორის, თუ რა არის მთავარი, თუ როგორ ითხოვენ გარეგან სასწაულ ნიშნებს, მიწიერ გადარჩენას და მიწიერ წარმატებებს ღმერთ ეკლესიისაგან, როცა ეკლესიის ამდე დამოკიდებულება არაჯანსაღია და რაიმე მიწიერს ითხოვენ, ეს მუდამ ახლა თქვა საქართველოს სინამდვილეში სულ ჩანს და სულ იგზნობა, ასევე ჩვენ როგორ ხშირად, აი რასაც ქრისტე ეუბნება, ასე რო არ ვიქცევით, ჩვენ როცა ჩვენგან მიწიერს ითხოვენ, ჩვენც მიწიერზე ვესაუბრებით და თავად ვერ თვებით, აი ამ პოლიტიკა იქნება ეს თუ სოციალური პრობლემები იქნება თუ რაღაცა, რომლის მიმართაც არ შეიძლება ცალკეული აღებული სასულიერო პირი გულგრილი იყოს, რაც ჩვენს ქვეყანაში და საქართველოში ხდება, ყოველად უმსგავსო სოციალური თუ პოლიტიკური ცხოვრება ყოველად რომელიც თავზე გვამხობს ჩვენ სამშობლოს ეს რა თქმა უნდა თითოეული ჩვენგანისათვის ძალიან მტკივნეულია მაგრამ როცა ჩემთან მოდიან მაგალითად როგორც არა თეოდორესთან რომელიც თქვა ერთ-ერთი მოქალაქეა თქვათ ჩვენი ქვეყნისა ხო არამედ როგორც მღვდელთან როცა მოდიან და ჩემგან ითხოვენ რაღაც მოქალაქეობრივ პოზიციას მხოლოდ ისე რომ არ აინტერესებს და ის მთავარი რაც მე როგორც მღვდელმა უნდა ვთქვა და რაც მღვდელმა უნდა გავაკეთო და მივანიშნო ეს იმათი პრობლემაა ვინც ჩვენთან ასე ამგვარად მოდის და არა მარტო ჩემთან საერთოდ როცა მოდიან და ასევე როდესაც ჩვენ ავყვებით ხოლმე ამ სიტუაციას პირიქით აქტიურად და ინტენსიურად ვერთვებით და გვაუწყდება ჩვენი მთავარი სათქმელი და საკეთებელი და ეს მთავარი საკეთებელი არის ის რომ აქ თავარი არის პური, რომელიც ზეციდან გარდა მოხდა. და აი ეს პური არის საუკუნო საზდელი, ანუ მარადიული სიცოცხლის მომნიჭებელი. როდესაც ეს დარღვეულია ბალანსი თუ თითოეულმა ვინ რა უნდა აკეთოს, მაშინ შესაბამისად პრობლემებიც სახეზეა და ეს პრობლემები დღემდე საქართველოში ძალიან იგრძნობა და ძალიან კარგად ჩანს სამწუხაროდ. სულ მაქხოლმე ეს განცდა რომ თუ ეს ყველამ ჩვენი საქმე არ ვაკეთეთ და თუ ერი არ მიხვდა რომ ეკლესიასთან როგორი ურთიერთობა უნდა გქონდეს და თუ ჩვენ თვითონ თავად სასულიერო პირები არ მივხვდით ჩვენი საკეთებელი რა არის შესაბამისად არ ვაკეთებთ რა ჩვენ საკეთებელს მე მეეჭვება რომ ჩვენ ამ მძიმე მდგომარეობიდან გამოვიდეთ და აი ეს უღმერთო სული რომელსაც სხვადასხვა სახელებს უწოდებენ, ხო? ჩემ ბავშვობაში მას მაგალითად ახალგაზრდობაში უფრო სწორედ მას ბოლშევიზმის ბოლშევიზმი ეწოდებოდა. დღეს ამას თქვათ ეს ультралиберализმი ქვია, ასევე ფანატიზმიც სამწუხაროდ. ეს სული არ მოგცილდება, იმიტომ რომ განკურნება ამ ультралиберализმისგან, რომელსაც ყველაფერი ეროვნული, ყველაფერი ქრისტიანული, უბრალოდ ეზიზღება და მთელი ფაქტობრივად მთელი ძალაუფლებას ხალხზე ზემოქმედების ხელშია ჩაგდებული. ამავე დროს ფანატიზმი, რომელიც შიგნიდან ჭამს ჩვენ სასულიერო პირებს, ეს ცალკე პრობლემა, ამ ყველაფერს ვერ მოვიცილებთ, ვერასოდეს ჩვენ, სანამ არ მივხვდებით, რომ ჩვენი საკეთებელი რა არის. ჩვენი საკეთებელი, როგორც მარიამზე ამბობს უფალი, აქ ერთადერთია მნიშვნელოვანი რომელიც მარიამმა გამოირჩია ეს არის ის რომელიც არასოდეს არ წაერთმევა ადამიანს ეს არის მარადიული სიცოცხლისაკენ სწრაფვა და ჩვენება ერისათვის ეკლესიის მიერ ჩვენება ერისათვის თუ რა არის ერისას და ბერის საკეთებელი სულიერი თვალსაზრისით და ეკლესია ძალა რომელიც არის ძალა ერში ეს ძალა როდის ვლინდება როდესაც ერი ქრისტეს ვერ ხედავს ეკლესიაში და შესაბამისად ძლიერდება ის სული, რომელსაც ზულს ქრისტე, თუ ერი, რომელიც ხედავს არს, თავარს ეკლესიაში, რომელიც არის იესო ქრისტე და ეკლესიისაგან მხოლოდ ქრისტე უნდა, მხოლოდ ქრისტე, ანუ ის პური, ცოცხალი პური და სხვა არაფერი როცა არ უნდა. აი როცა ერი მიხვდება ამას, რომ ეკლესიისაგან მას ცოცხალი პური უნდა, რომლისაგანაც ინტენსიურად უნდა იკვებებოდეს. ანუ ეს არის სწორე სულიერი ცხოვრება. და ეკლესიისაგან ის სხვას არაფერს არ მოითხოვს. როდესაც ჩვენ მივუხედავთ ჩვენი პიროვნული, ემოციური, ტკივილიანი განწყობისა თუ ჩვენ სამშობლოში რა ხდება, ჩვენ არ მივცემთ ჩვენ თავს უფლებად, რომ ჩავერთოთ ამ პროცესებში, ეხლა მე არ გულისხმობ, თქვათ, იქ სადაც ჩვენი ვალდებულებაა, თქვათ, ადმინისტრაციული ნაწილი ეკლესიისა გარკვეულწილად ვალდებულიც არის ჩაერთოს, იმიტომ რომ ის პოლიტიკასთან კავშირშია გარკვეულწილად. მე გულისხმობ სასულიერო პირებს, რიგით სასულიერო პირებს, ჩვეულებრივად, აი ჩემ თავს და ასე შემდეგ. თუ ჩვენ ესე იგი ყველანაირად არ ვეცდებით იმას, რომ ჩვენი საკეთებელი ვაკეთოთ, ანუ ქრისტე იდიდებოდეს ჩვენგან და დავანახოთ ადამიანებს, რომ ჩვენში მხოლოდ ქრისტეა საძიებელი, მაშინ ეს საოცარი კავშირი, სიმფონია რასაც ქვია, რისა და ბერის ურთიერთობა ჩვენ ქვეყანაში არ მოხდება და მე ჩვენ სამშობლოში უბრალოდ სხვა ძალას ვერ ვხედავ, თუ არა აი ამ სიმფონიისა, ერისა და ბერის ჭეშმარიტი ნამდვილი ურთიერთობისა. როდესაც ერი სწავლობს ეკლესიისაგან ქრისტეს დიდებას და ცხოვრების საზრის ხედავს. აი, როდესაც იუდეველები ვერ ხედავენ ქრისტეს, ვინც არის ის, როცა ვერ ხედავენ, ადამიანში ვერ ხედავენ ღმერთს. ეკლესიაში ვერ ხედავენ ღმერთს. როდესაც ვერ ხედავენ ღმერთს და მოტივირებული არიან სხვადასხვა მიზეზებით და მათ შორის პატრიოტული მიზეზებით. პატრიოტული მოტივაციითაც ვერ ხედავენ. არ ცალიათ, ვერ მოიცალეს. მათმა გულმა ვერ მოიცალა, რომ ძე კაცისაში ძე ღმერთი დაენახათ. ხშირად ვერ იცლიან ჩვენი ერის წარმომადგენლები, რომ ეკლესიაში ღმერთი დაინახონ. ხო? აი როგორც იქ მოხდა, ისევე ხდება მაშინ აქაც. ქრისტე ცუდი სიტყვაა ვერ, მაგრამ ქრისტე ვერ ეხმარება ამ ადამიანებს. იმიტომ რომ ისინი ქრისტესგან იმას არ ითხოვენ, რაც უნდა მოითხოვონ და ტრაგიკულად დასრულდება მათი სახელმწიფოებრიობა. და ჩვენც არა ვართ შორს ამისგან, რომ ყველაფერი ტრაგიკულად დასრულდეს. იმიტომ რომ ვერ ხედავთ საკეთებელი რა არის ჩვენი სულიერად და ვერ განვყოფთ ერთმანეთს, ვერ განვარჩევთ ერთმანეთს. შეგვეციოს უფალი და მოგცეს ძალა იმისა, რომ მაგალითი ყოფილიყავით ჩვენ ეკლესია, ეკლესიის წევრები, მრევლიც მათ შორის და სასულიერო პირების მაგალითი ყოფილიყავით მთელი ერისათვის, თუ როგორი დამოკიდებულება უნდა ქონდეთ ეკლესიისადმი. იმიტომ რომ დრო ძალიან სწრაფად გადის და დესტრუქციული ქმედებები ჩვენს ქვეყანაში ძალიან სწრაფად იკრებენ ძალას და თავდაცვის არანაირი მექანიზმი და საშუალება არ გვაქვს. ჩვენ თვითონაც ადამიანები ფუჭდებით, ზნეობრივათაც, სულიერათაც სიყვარულს ვკარგავთ და თუ სიყვარული დაიკარგავთ და სიყვარული დაკარგულიც კი გვაქვს ერთმანეთისადმი სამშობლოსადმი და ღმერთისადმი. ყველაფერს მიმართ დაკარგული გვაქვს სიყვარული. და შესაბამისად სიყვარული როგორც კი განქარდება, გახსოვთ წმინდა წერილის სიტყვები, მაშინ ეს უსჯულოების სული კიდევ მეტად და მეტად მძლავრობს. შემთხვევითი არ არის. აი ზოგი სოქს აქვს ეს განცდა, რომ აი თავს მოხოვულია ეს მასმედია, რომელიც აი ესე მოკლედ თავს ლაფს გვასხავს და ჩვენ ღირებულებებს ფეხქვეშ თელავს. ეს არის კიდე არასწორი მიდგომა, რომ ჩვენ გონია, რომ თავს მოხვეული არ არის. შიგნიდან ამოზდილია ეს. ისინი ვინ არიან, კაცო, გადამთელები ხო არ არიან, ჩვენი ძმები და დები ქართველები არ არიან. შიგნიდან არ მოიზარდა. როცა ადამიანს რაღაც ავადმყოფობა ერევა, ეს ორგანიზმის, აი როცა ადამიანს ყველა საშნელი ავადმყოფობა, ეს სიმსივნე, ხო? სიმსივნე ორგანიზმის ბრალია. აი გასაგებია, რომ მედიცინამ არ იცის ეს მექანიზმი როგორ ირთვება, მაგრამ ის ხარიდან არ მოდის. ადამიანის ორგანიზმში რაღაცა ხდება, რომელიც იწყებს თავის საწინააღმდეგო მუშაობას. ბადებს, უჯრედებს, რომელიც მერე ჭამს ამ ორგანიზმს. ორგანიზმში ხდება ეს, რაღაცა ხდება, რომელიც მიზეზი მედიცინამ არ იცის და ჩვენში ეს სიმსივნეა, ეროვნული სიმსივნეა. როცა ქართველები შეურაცხყოფენ თავისივე ღირებულებებს, ერს, ტრადიციას, ოჯახს და რწმენას. ამაზე ზურფასი არაფერი არ აქვს. აბა ჩვენ მანქანებს კაის ვერ ვაკეთებ და რაკეტებს ვერ უშვებ და ტექნოლოგიები ჩვენ არ ვარგავ და მზარმაცები ვარ და რავი რაღა არა ვარ. ეს რაც გვაქვს, ამასაც და ენას, მათ შორის კულტურას, ანუ მთლიანობაში თვითონვე ვანადგურებთ. ეს არ არის სიმსივნე, ეს არ არის ის უჯრედები, რომელიც თავის თვითონ ჭამს ორგანიზმს, დადგურდება, ხო? ეს ხო ეს არის. ანუ მიზეზი ჩვენშია და ის გარედან არ არის. გარეთ წერი ყოველთვის იარსებებს. ჩვენშია მიზეზი. კურნების მაკურნებელი არის მარადიული სიცოცხლე, რომელიც არის იესო ქრისტე. და ვინ თუ არა ჩვე ეკლესია, უნდა ვაჩვენოთ ეს, და ვაჩვენოთ პრაქტიკით, ვაჩვენოთ ცხოვრების წესით. მუდამ ეს არის თერაპია, უნდა ჩატარდეს თერაპია ერში, რომელსაც პაუზა არ უნდა გქონდეს. ეს მოუკლებელი თერაპია უნდა იყოს. მოუკლებელი თერაპია. ჩვენ არ გვაქვს დრო იმისა, რომ თქვათ, ხან ვიმკურნალოთ, ხან არ ვიმკურნალოთ. მუდამ უნდა ხდებოდეს ეს პროცესი, შეუჩერებელი უნდა იყოს. იმიტომ რომ ის დესტრუქციული პროცესი შეუჩერებელია. ის არ გაჩერდება. უარესი მოხდება. უფრო და მეტი ცხელი კერები შეიძლება გაჩნდეს. და ამას ისევ ჩვენ ქართველები გავაღვივებთ, ისევ ჩვენ გავაფუჭებთ ყველაფერს. განსაკუთრებულად ის ультралиберალური ფრთა, რომელსაც ვერ გაურჩევია სამშობლო რა არის, ტერმინოლოგიური აღრევაც არის, რა არის, რას ნიშნავს ეს ყველაფერი, სამშობლო, სახელმწიფოებრიობა, ეროვნული ღირსება, პატრიოტიზმი, რა არის ეს, ნამდვილი ლიბერალიზმი ბოლოს და ბოლოს. ორიენტირი არ აქვს, ორიენტირი. Չերա գոդարդը, բա չոնից գոդարդը, բա ռոջ երկուտ կիվա, իմտորո չեն միսի ամ սամշոբլոս, չենի սամշոբլոս նացիլի որտա։ Մերը չոնի շույլեբի։ Ուբորդ գուլի միսկդեբա խոմ նորոց արմովիդ գեն, թո այս process-ը ասետի դինամիկ գագզելդա, չեմ շույլեբի սադի ծխորոբ։ Ես սաշնելի գարեմոշ էի քնեբա։ Դա իքնեբա չոնի բրալի, չեն։ Չեն դա միրց էտ, վանվաչոնուտ, խսնասադ արիս, պրինցիպով, ես արի մոծամեոբրի վղվացլի, հրա արի մոծամեոբա, դա մոծմող խվելգան, ռոմ Եեսու Քրիստի արիս գմերթի, ռոմելի սխեուլից միստիկուրի արիս էկլեսի, անու էկլեսիաշի արի գմերթի ռոմելիս ադամյանատ մովիդա, ես արիս մոծմոբա, դա մոծմեբա, անու մոծամեոբրի վղվացք, ես նա գաղակեթոս թիթեոլմա Սասուլորոպիրևի մաչորիս ռեևզի աղալու լապարոքով, ամասի դա տերթեթի ծարդչին է բուլի Սասուլորոպիրի մե ուբնեբարում, արվասախել է պինարիրում, ես եգի ռոհուսմենու ամ, աթոնել թանամեդրով է մամեպսո, մե ոց է սաուկունիսա, ան դիտ մամեպսո, մելի չունք վիղվարանի, յոս է բիսի կաստի, Սախարովի, պայսի աթոնել իրավիցի, ինցարի ան, կոլան Դա մեր է չեր ասասուլապարակով Սայթոտը չոն սայթոց խոարամ ես լապարակոտ, ուտա սայթոտ թուարիս ես Քրիստիանով բարասա չոն լապարակոտ, առարի սիմախլ է, հոցա սիտ խվաշիցկի, վեր վադի դեպտ Քրիստես, ռոգորդ սաչիրուակ, անկացել ուղղ մերց, սակմեջ էր աղայիքն է, հոցա սիտ խվածկի չոն սիտ խվա, ես էգի առարի սիսետի ռոգորություն դա իխոս, չոն եք ավունատլեբլով իստա, սիզարմած սիզդա համպարտանունեբ իսգան Հատքոն դա ամպալապրիս մի ուխեդավոտ մեի մեդի տուսոց խոլով, դա կոնց մոգից ոդև, թրոյ մեդի արդակարգոտ, չոն իմեդից առարիս հայրս շամոքի դեբուլի, չոն իմեդի թավատի Եսու Քրիստիա, դա կոլած մի դա սամ է բաղ մերդի, շեգոց Եսու պալի ամին, Քրիստիա աղստքան,